უკვე ინსტალირებულია ორი ნალექ მზომი, ერთი წყლის დონის მზომი, რომლებიც გადმოცემენ ავტომატურად სიგნალს. ამის გარდა ფიზიკურად იმყოფებიან იქ ჩვენი თანამშრომები, ჰიდროლოგი და გეოლოგი და ამავე დროს ორი ადამიანი ვიქირავეთ, იქვე ადგილზე მცხოვრები ორი ადამიანი, რომლებიც ჩვენ მოგვაზრდიან ინფორმაციას. პარალელურ რეჟიმში, როგორც გადაუდებელი ღონისძიება მიმდინარეობს პროექტირება ეგრეთ წოდებული ხერხეულის კედლების. გეგმავთ, რომ 2016 წლის ბიუჯეტის ფორმირების პროცესში ეს საკითხები აქტიურად წამოვაყენოთ.